K-pop. Ვერ K-pop უშენოთ, მარტო ვარ და მცივა. ვერ K-pop უშენოთ, უშენობა მკივაც აზე, ცისარტყელა ასურვილებით სავსე, ჭიჭინებიც მღერიან. ვერ K-pop ასე, შენზე ფიქრებს ვერ გასცა ოცნება და იჭვი, მითანაგრძნობ შორიდან მარტო ხელაფიჭვი, მოდი ერთად გავატაროთ ეს ლამაზი საღამო, მოდი ჩემთან, ჩემი სული საოცარო მალამო, მოდი უნდა სიყვარულით კიდევ ერთხელ ავისო, მოდი ლაღო გაზაფხულო, მოდი ტკბილო მაისო, მოდი უნდა დაგიკოცნო თითები და თვალები, მოდი ჩვენთვის ირეკება ქაშუეთის ზარები, მოდი დღისით, მოდი ღამით, გელი რაღაც საოცარს ამ სიმღერით ისევ შენი სადღეგრძელო წამომცდა შენთან ერთად ცოცხლდები უშენობით მკვდარი ვარ და თბილისის ქუჩებში მარტოდ მარტო დავდივარ